გამარჯობა ხალხო, თქვენთან ისევ ალექსია, მოგესალმებით ახალ ვიდეოში, როგორც ყოველთვის ჯერ ლაიქი მერე ყურება, აუცილებლად გამოიწერეთ არხი თუ ჯერ არ გაქვთ გამოწერილი. ვიცი მოგბეზდა უკვე ამ ერთი და იგივე ინტროებს რო ვწერ, მე მგონი, მაგრამ ყველა ვიდეოს უნიკალური ინტრო უნდა ქონდეს, თქვა, ვიფიქრე. კაი, დღევანდელ ვიდეოში იქნება უსაშველოების მეორე სეზონის მეშვიდე სერიის რეაქცია, სასიამოვნო ყურებას გისურვებთ. არ დაგავიწყდეთ ჩემი Instagram-ის გამოწერა, აუცილებლად შემოდით ჩემ Discord სერვერზე, რომლის ლინკიც იქნება პირველ ხაზად აღწერაში. ყველაზე ჩქარად მან მოდის ხოლმე ვიდეოებზე და სტრიმებზე ნოტიფიკაციები, ასევე თუ გიყვართ სტრიმების ჩანაწერში ყურება, ყველა სტრიმის ლინკის პოვნა შეგიძლიათ სტრიმების არხში. ასევე კიდე ბევრი რაღაცეები ხდება, შეგიძლიათ შემოხვიდეთ გადახედოთ, მაგრა გამიხარდება თუ ჩემი Discord community-ის წევრი გახდებით და ნუ Instagram-საც თუ გამოიწერთ საერთოდ ოქროები იქნებით. Broadcast channel-ი მაქვს Instagram-ზე სხვათა შორის, საინტერესო რაღაცეებს პოსტავ ხოლმე მანდ რასაც არსად არ ვდებ ხოლმე და ეგეც გაგისწორდებათ, შემოდით აუცილებლად. მოიცა, აი ეგერ QR კოდი, პირდაპირ QR კოდით შეგიძლიათ გადმოხვიდეთ. შეგვიძლია დავიწყოთ. მისმინე ვატო. თუ შენთან ლაპარაკი ლეზე მკიდია მეთქი ვერ გაიგე? ა ვატოს რა დამართეს ძმა, რა კარგი ბიჭი იყო იმენა ანგელოზივით ბიჭი იყო. ეს რა არის? ეს სად წავიდა ვაფშე, ჩემი კაი. რაღაცას გეტყვი და წავალ. შენ მე ეხა პირიქით ელენე ეხვეწება? ეხლა პირიქით ელენე ეხვეწება. ერთ მაგარი თეორია დამებადა ხალხო. ეხლა რო იყოს ეგეთი რამე, რომ ვატო სპეციალურად აფეიქებს ეგეთ საქციელს, რო ელენე შეეხვეწოს და მერე უცებ რო დალაგდება ყველაფერი, ეგ just theory. კაი, მოდი. უნდა ვუყურო. მეთქი ვერ გაიგე? რაღაცა plot twist-ი იქნება ეხლა. შენ მეშვი მეთქი რა ელენე? ყველაფერი მოგატყუო. სიზმარია, სიზმარია, სიზმარია. აი ეს კადრი რო დავინახე, აი ესეთი კადრი რო დავინახე, ეგრევე მივხვდი რომ სიზმარია. აი ანუ აი ეს კადრი სიზმარს ნიშნავს, ბრო, სხვას ვერაფერს ვერ ნიშნავს. გააგრძელე? არანაირი გურამი არ არსებობს. გურამი არა. რაო? შენ საიჭვიანოდ მოვიგონე ყველაფერი. რომ ვითომ ვიღაცასთან მიმოწერა მქონდა. თორე ხომ იცნი? ატყუებს ეხლა ბრო. მართლა ამბობ? მისმინე. არა, სიზმარია, რას ატყუებს ბრო, მოიცა მეც სად წავედი, სიზმარია. შენ გარდა არასდროს არავისკენ გამიხედავს. ისევ ისე მიყვარხარ როგორც ადრე. ვაიმე. ვატოს რეაქციაზე ვგიჟდები. თან რო გაუყარდა, თან ჩვენება რო არ უნდა, თან რაღაც. ვაიმე. ვაიმე როგორ მიყვარხარ. რა შვები? ეს შიგ ხო არ გაქვს ბიჭო? ბელაია გაქვს შეჩემა? როგორც ჩანს კი. ე მეთქი მითხარი თო. უი, კამერის დაპატარავება დამავიწყდა ბოდიში. აბა რას ვიზამ? აა, დამანევინე მომ ერთი. დამანევინე ცოტა მეც მაიტა. ბიჭო, წადი რა გთხოვ, დაიძინე ამდენს ვაფშე ჩემ. კატა არის paid actor-ი, აშკარად. უყურეთ რა. ცოტა მეც მაიტა. ძალიან საყვარელი. ბიჭო, წადი რა გთხოვ, დაიძინე ამდენს ვაფშე ჩემმა რა იყო. ხვალ თან გაიხსენე როგორი დღე გვაქვს ბიჭო, კაცი ყავს მოსაპარი შეჩემა. ესენი უკვე დათანხმდნენ იმ ამბავს, ლოლ. მარტო მე და შენ ვართ? რა, გა? რავი, ვინმეს ხედავ კიდე, ბიჭები დაიშალენ შეჩემა რა. აუ, წამოდი რა, გეუბნები, შენ მგონი მართლა ბელაია გაქვს თო. წავედით რა, აღარ დალიო თო. წამო, წამო. მომეცი ეგ ერთი წამი რა. არა, ბიჭო. მომეცი ერთი ბიჭო, აუ, აღარ ადი, ადი, დაიძინე, ბიჭო, დაიძინე მომეცი მეთქი ჩემი არ არა ვარ. გამარჯობა ატრია, ნუ ძველ სიტუაზე. მოდი ატრია იყო, გათი. Firework-ის რეკლამა. Yes! ის რეკლამა, რომელიც დავიმსახურეთ, მიყვარს Firework-ი მართლა. წვრილ მხარესო. თან Firework-ი რო ვიცი, ანუ აი იმდენად მევასება, რომ აი შანსი არაა, რომ ეგრევე არ ვიცნო, რომ. ის არის firework-ია რა, აი თან ეგ არის საბურთალოს ფილიალი, ვიც იმაზე არის, რა ქვია, მერიის მოპირდაპირე მხარესია. რა იყო რა ის შეჩება? აი არაფერი ძმაო, რა გეშინია? რა მეც რამხელა რეკლამა გავუკეთე. უფასო ატრია ერთი თვით მინიმუმ თუ შეიძლება. არაფერი, თო. ხო რა, მოკლედ ატრია თბილისის მხარე სოუზი და გათი რა. ეხა მართლა რო უფასო ატრიის ვაუჩერი მომცენ ამ რეაქციის მერე ლოლ. იგივე რა ატრია მინდა წყვილ მხარეს. და ხათნი, ხათნი. შენ? ატრია რა. აპრია თო. მაუ. რა აპრია შეჩემა? ატრია. რაც ქვია, რაც არის ეგ არის რა. ხარჩო გაქვს? ხარჩო არა. ხარჩო. შემოგთავაზოთ შრიმპატაი, გლას ნუდლსი შრიმპ სალათი, კრევეტები თუ არ გევასება მონღოლური ბიფი. ატრია იყო. ხუთი ატრია. ჩინური ება. ხუთი ატრი. კი ბატონო. ხათნით ჩემი ძმა. კი ბატონო. კი, კი, ასე. ამო რა დავიწყე. ეს არა, გაზა ესე, არა, ესე არა. აშორებს რა რამა? რა თავს მაცოდებ შეჩე? თავს არა იმ. რატო? რატო? ეხა მე გაზის კაცს რა ვარ? გაზის კაცს არა ის გეობლები. ნაღდი გაზის კაცი ხარ დედა. გავხარ კი არა ეგა ხარ შეჩე. რა ეგაა ბიჭო? აი ისევ გაზის კაცობას ჩალიჩობენ, სხვაზე ფანტაზია არ ყოფნის? მაინც ვარ და ყველაზე ყიდე შევასრულებ ამას შეიძლება დაგვიწვა. იდი ბიჭო ასე ჩანგალი აიღე შეჩემა რა ტრაქს აგორავე. მთელი ცხოვრება ვასრულებ ბიჭო. შენ მე რაში უნდა მაჯობო, ხო? თან შესრულებაში შეჩემა. აუ გეხვეწები მაჭამე შემაგე. ბიჭო. უი, by the way. მსახიობი რო ხარ და პოპულარნი რო ხარ, მაგან დაღუპა შვილთან. ხო, რა ხმას იღებ კიდე? კაი ბიჭო, მორჩით რა ბაზარს და წავედით თუ მივდივართ რა. აუ შემარგეთ ბიჭო, ეხა ერთი ეს შევჭამეთ და გინდა კაცი მოვიპაროთ და რაც გინდა ის გავაკეთოთ. ხო, რავი, ხო, შემაჭამე, მაჭამეთ რა. არ გინდათ 100 გრამი? აუ შენ არ მორჩი მას ამ დედა. ზაპოიში ხარ შეჩემა, რა არის? ზაპოიში შეჩემა პახმელიაძე ვარ უშველე. აუ არ დალიო გეხვეწები რა დღეს. აი ბიჭო სულ სვავ მარცვლად, ო. საერთო სპონსორი აღმოაჩინა და რა სპონსორი ძმა? მე ვარ Firewalk-ის სპონსორი. 2018 წლიდან სადღაც თუ 17-დან ჩემი კარგი მოვტყან. ისინი ჩემი კი არა, მე ვარ მაგათი სპონსორი და ყოველთვის ყველგან სადაც Firewalk-ის ხსენება მიდის, ყველგან აი ესე, აუ მაგრამ მევასება თქო ვიძახი და აქეთ აქვთ ჩემი კარგი მოვტყან კიდე გადასახდელი მე მგონი. საქმეზე მთვრალი უნდა დამოხვიდე, როგორ არა, ხოლმე ვარ, გაგო, всё მე გავედი რა. წავედით ვაფშე რა, დავაგვიანებ ბიჭო. დამოწ მმ, მაჭამე რა. ამო რა კაროჩე რა. კარგად. აბა კარგად. კარგად ძმებო, აბა მაგრამ. ლუკა, ლუკა. ხო, კაი, წავედი. ვიცი ხა არ უნდა მოეშვა შეჩემა მიაწრე კარი მაალუმინე როგორ რა შადო, ლადო, ღადა, ოლთო ჩვენ გამოყვანე. ყველას რო ისა ამას განსაკუთრებით ზუკას. მიღაბი ლოლ. აი ეს ბიტით რო არის? დიახ. გამარჯობა, გაზიდან ვარ. რა გაზი, რომელი საათია? კაცო, საერთოდ არ აქვს გაზი. აა, ნახვამდის? არა, გაზი, შეჩემა, რა გამაკვირველი? გამოგლევდი ბიჭო. არა მაქვს, რა შენ შიქ ხო არ. ნახვამდის და წავიდა. საგინებელი არ არის? ო, ბიჭო, რაღაცა გეთქვა, მოგეფიქრებინა, თუ რა ჩაიჯვე მართლა, თო? რა უნდა მეთქვა, ბიჭო, კაცმა გაზი არა მაქვო და რაღა უნდა მეთქვა, თო? ცუშ. რა უნდა გეთქვა ბიჭო? ამხელა კაცი ხარ ბიჭო, როგორ ვერ მოიფიქრე, რომ ან ავარია, ან დამოძახებაა, გაზის სუნია, ჟონავს და ამოწმე. შეიყვანავს ან რაღაცა როგორ ვერ მოიფიქრე। გამაგიჟეთ ბიჭო, გაზისუნი როგორ არის ლადო, გაზი ვაფშე არა აქვს, ტო. აღჩენ რა გაუნათლებელია ბოძ. მეც მაგას ვამბობ. ყველგან ხო შედის გაზი, შეიძლება გაზის პლიტა არ მიაერთო, მაგრამ შენ ბიჭო სად იჯექი ციხეში თუ ბოსელში ბოძიშვილი? ეგ რა შუაშია? აბა რა ვერანაირი განათლება ვერ მიიღე. ინკასატორი ხო არ ვარ, მე რა ვიცი, ტრუბა რო შედის სახლში, ტო? ხო ვამბობდი ბიჭო, ვერაფერს ვერ იზამს თქო. მე შევასრულებდი მაინც, ხო ჯობდა მე. რატო ვის ელაპარაკება ცეჩი? შენ არა, ბარემ შუფუტინსკი გაგეშვა შენ ჩემა საქმის შესასრულებლად. ოპა, ოპა. შენ ვაფშე რა შუაშია ბიჭო, მე როცა რამისთვის ხელი მომიკიდია გახსოვს ხო? როგორც მიმიყვარ. ერთი წამი, ერთი წამი. ბიჭო არა უკვე მე ასეთ მეუბნებით ანუ მე რა იმიტომ რომ პოპულარული ხარ შენ ჩემ. რატო დაიჭერს ეხა? არა შუაშია ბიჭო, შუაში კი არა თავში. შენ ბავშვ რო არ ესე იგი. მაცადე ერთი წამი, ჯუმად ერთი წამი რეკავ. ალო. გაუმარჯოს ძამი, ესე იგი ძელკა მყავს კომპრესორი რა, წეწავს გიჟივით. გაცვლი რა ჭიდირში? ვინ შენ ჩემი ნომერი მოგცა იმის დედა შემეცი მე ბიჭო, ვა რატო შემეცით რა რავჩიტირის ვყიდი ხო არ მეხადა. გამოურთე რა ბიჭო ვინ. ნახე. ეხა რა ვხდით ლადო? რა რა და უნდა კომბინეზონი ან რაღაც ვიჩალიჩოთ თავიდან შევიდეთ ბიჭო. ჩავიდეთ კაცი რაღა უნდა. ამან მოაგრა. ამან მოაგვარა სამ წუთში. ფიქრობ. ეს ნახე ბიჭო. აა რას იზამს ეხა? გააღებთ ბაგაჟნიკს თუ დამაშენებენ ციხეს თავზე და მერე მომხედავთ შეჩემ. ბიჭო, მალე ბაგაჟი კიდე დამღუპავენ, კიდე გამსროკავენ, ბოზიშვილი. სხვადაფრით ეს შეჩემა, ეგ არის ვაფშე. ეს არ არის. ეგ არის შენს ფოტოს დახედი. ეგ არის, ძმაო, ეგ არის ესეთი. არა, ამას არ ენდობს ბიჭო. დავაი წავედით რა. რა დაშვა ბიჭო. ბიჭო, მოდი ბიჭო. ეხო, ციხეში თუ არ დაგწევ. წამო, დაჯე, წამო. ნელა, შეჩემა. აუ, არ დაგვამტვრიო ბიჭო, ეხა ნელა იარ. ჩვენს მოჰყლავს ბოზიშვილი ვიყო რა. ე ბიჭო, სულ გაგ საღონ ისე ვატო. დებილო! გაზის კაცო. საღონ. ნელა ბოზიშვილი, ვაიმე ნელა! ბიჭო, სახეში ხო არ მოვარტყი რამე ხო არ ემჩნევა ბიჭო. არა ლადო, ტო ბიტა გამოუსვი ფეხებში ცელივით მოუთიბე ადგილზე. წაღოლ ვატული მაგარი ოი, სადა ვარ? ხარ ჩემი ძმა ხო იცი ესენი ბიჭო ეს არა ბიჭო, ცოტა ნელა რაღაცა ნორმალურად ატარე ბიჭო. ოიმე დაილეცე ნეურად ატარე იმენა ბავშვს ველოდები შეჩემა დაიხსენე ტო. პირველად ხარ მართლა შეჩემა? პირველად დაჯექი? კაროჩე. ო რა მთვრალია რას აკეთებს ტო ნელა ე! აუ ბიჭო ვინა ხარ? რა გინდათ ე? ბიჭო საკავარ თუ მადეგდე ბიჭო. ეხა გაიგებ ვინცა ვართ მალე. ერთი ამ კაცმა იცაცილე შენი დედა მომთხარ შენი. ვის შეგინა ბიჭო მე შემაგინა? ო მე მგონი. კი ვა თქვენი დედა მომტყან რა დაგიშავეთ ასეთია? რა ისა? ეს ჩვენ გვაგინებს ბიჭო. ჩვენ შეგვაგინა? მომესმა ბიჭო. ე. აუ ერთი წამი უნდა გავაჩერო. ბიჭო, კაი ნუ აქცევ ყურადღებას ბიჭო, საქმეზე ვარ ბიჭო. რატო? რა? ე არ ქნა რა არა ბიჭო აუ ჩემი ბიჭო რა შვები შეჩემისა რა შვები ბიჭო? აი ბიჭო ერთი რაკაცი არ კონდესო კაცმა რა გზა არის შეჩემა აბა მე აქ ჩვენ ვერ ვიზავდით ბიჭო პროსტა საქმე შენ რა იყო შენ რა რეებს აკეთებ ამხელა ხო რა ვიცი ვერ გემნით შეჩემა ფაქტია რა ვიცი ჰა? აი ძაღლებთან ზუკა მოდი შეჩემა ბიჭო დაელვა. მეთქი ზუკას დატოვებდნენ. ზაზე გამოდი ვერ აღებ ეს ტრუპია ძმა. არა არა ტრუპი შეჩემა ვიცი. ეხა არ თქვა რომ მოკლა. აი ეხა ძალიან რა იყო ჩვენ ვერ ვიზავდით ეგრე თუ რა? ბაჩო გვეროლდება თან დაურეკე ბიჭო. ეს რა არის? ცოცხალია? ცოცხალი. დავარდა და დრო ბარდიურს ჩამოარტყა თავი. 112-ში დარეკეთ, ქვეყლებო თქვენა, ხო? ბაჩო, იარაღით ვარ მოსული რა შენ შემოგევლე რა. არ ჩვენა ვართ ძმაო ველოსიპედით. არც ჩვენა ვართ ველოსიპედით. ხაჩო, იცი როგორ დიდ პატივს გცემ. ამან კიდე მესამე. პროსტა მითხარი რომ გააიასნე ვინ იყვნენ ეგ ნაბოზრები, ხო? აა კიდე ვინ მეხუთე და ეხა მეექვსე კიდე. ვინც გვესროლა, თო? ეგ უკვე გაიასნებული მაქვს. მე გეტყვი შენ. ბარიგები არიან რა ძმაო რა. ცოტა ხნის წინ რაღაც ფული გაუწიეთ რა და აბაროდ ჩალიჩობენ. ცდილობენ რა. დალშე? დალშე ბოლშე ძმაო. შემთხვევით მოყევი პერესტრელკაში რა ძმა. აუ. მომისმინე ერთ წამით ჩემი ძმა, ხაჩო. ვაფშე არ მაინტერესებს ამათი რაზბორკები ბარიგებთან. და ვაფშე როდიდან გაბლატავდნენ ეგენი თო? მაგათ იპოვით და ჩემ თვალწინ გააფარჩაგებთ. გესმის? მესმის კი არა, ბიჭო. მე არავის თქმა არ მჭირდება ვინ, სად და როგორ ვიპოვო რა. პროსტა გამქრალები არიან რა, იმალებიან. აუ, მომისმინე ჩემი ძმა. პროსტა მითხარი ვინ არიან, სად არიან. მაგათ მიწიდან მე ამოვტყრი და მერე შენ თვალწინ იმოქმედებთ როგორც საჭიროა. მოსულა? ლიშბი გამოჩნდნენ და მერე მე ვიცი ძმაო, მე როგორ მივხედავ მაგათ ძმა. რა ომნელები არიან? ბიჭებო, ჩემი ყურის აპარატი ხო არ გინახავთ თო? კიდე დაკარგე თო? ო რა ვერ ვხედავ. მოწევა გინდა? აა და გამიცვალე მაშინ. არომა? ბიჭო. კესანეს აი, ცვეთში უნიჭოთ რო გაეკეთებინათ, ნახე, ღადაობა უნიჭო რეკლამები რო ყოფილიყო, ბევრად მაგარი იქნებოდა ჩემი აზრით, ანუ სერიალის იმაში მაგრად ჩაჯდებოდა რა, ანუ ეს ხო ეუბნება. ხო ზის ეს ეწევა და ესე. ბიჭო მოწევ და ვაფშე გამიცვალე და ამან არომაა, ეგრე კი არა. ნუ თუ ეს, აი იმენა ეგრე ირონიულად რა, ნუ თუ ეს 500,000 ნაპასიანი არომას ელექტროსიგარეტია, ანანასის გემოთი, რომელიც 20 ლარი ღირს და იმანაც ანუ ჩვეულებრივად, კი, მინდა გამიცვლი, ანუ ხვაზე ხარ, ანუ ძალიან კონტექსტიდან ამოვარდნილი კრინჯი ცუდად ნათამაშები რეკლამა მაგრა იმუშავებდა, ანუ ძალიან ღადაობა იქნებოდა, აი. მე მევასება ეგეთი ისინი რა. ვაფშე out of context ჩაჭრები რო არის ხოლმე რა. Instagram-ზე შეხვედი? არა, მაჩვენი აბა. მაჩვენი აბა. მაინც და მაინც მე უნდა დამშორებოდა, ესეთ ვიდზე რო გაჩითულიყო თო. როდის არ იყო ბიჭო ვიდზე თო, კესანე? მე რატო გაუტრაგა? ბიჭო. ანუ რა გინდა, ჩემ ლამაზი რძალი მყავს და ვამბობ, არ შეიძლება? რას ამბობ, ნორმალური ხარ შენ? ხო, და იმას უნდა ეპასუხა იგივენაირად. კი, ეს არომას ელექტროსიგარეტია ანანასის გემოთი. აჰა, გამომართვი. და ანუ როლიდან რო გამოვარდება და რეკლამის იმაში რო ბაზრობს რა, აი მე როგორც ინტროებს რო ვწერ ხოლმე რა, ეგეთ დაზეპირებული ტექსტით და მერე უცებ როლს რო უბრუნდება. აუ, ეგ ძალიან ჩაჯმა იქნებოდა, მაგრამ რა ასწორებდა. რავი, მახინჯია მაგისი. შიგ ხო არა, ბიჭო. აბა რა ვთქვა? არაფერი არ თქვა. ჩუმად იჯექი რა. ბიჭო. But I'm glad აი ეხა ჰა ზუკავ გავარ ჯეიზის? ეს რა ხდება ბიჭო? შენ რა ზმანზე ხარ? კაროჩე ტიკტოკერი უნდა გახდე ყლეზე მკიდია რა. რა იშავე მაჩუქე? მიხდება? აბა შეხედე, იმე ჯეიზი ხარ, რას იძახი? რა იშავე ბიჭო? ბევრი ფულები ვიშავე, ბევრი. კიდე ცოტა გვეცმობ. იმდენი ბიჭო, იმდენი მაქვს რო შეგაყარო წაიქცევი, ხო არ აი ეხა მაკლია ამან მომცეს ფული. რატო ტო? მე მომეცი. რა გჭირს ბიჭო შენ რა? პოვა ალექსა ამ სტრიმის მერე. რა არის ტო? აი რა არის მართლა ტო? ცოტა ფული გაქვს? მართლა ისე? ცოტა ფული გაქვს? მაჩუქე რა თუ გაქვს? თუ გაქვს მაჩუქე. მაჩუქე რა, მაჩუქე რა, მაჩუქე რა, მაჩუქე რა. რამდენი გინდა? რამდენი მინდა? რამდენი და 100 ლარი! მორჩა? 100 ლარი? ხო რა? ორ ლარზე წინა სერია, წინა სერიაში ორ ლარზე ურეკავდი ძმაკაც, ჩამირიცხეო. ხო არა გაქვს, მე მომეცი 100 ლარი ბიჭო. რა იყო ბიჭო, რა მთხოვე და არ მოგეცი? მაჩუქე ჩემი ძმა დღეს უნდა წავა სპონსორო, მოდი ჩემთან. კრიპტოზე გაქვს რო დამირიცხო? რაზე? კრიპტოზე, კრიპტო არ გაქვს? გაიჯვი ბიჭო რა? კრიპტო არ გაქვს? რა არის ბიჭო კრიპტო? მე რა ვიცი. მომეცი ტელეფონი, გიყიდი კრიპტოს. რეკლამა. და ჩავირიცხავ ჩემთან. მომეცი, ბაჩუკე ტელეფონი. ბაჩუკე, ბაჩუკე. რა, ვერ გავიგე. აჰა, მიდი. არაფერი წამიშალო არ გამომახალ. არა, არა. კრიპტოს ვიყიდი. მე მგონი ყველაზე ჭკვიანი. და აქ ტუტორიალი არის კრიპტო როგორ იყიდეს. ბანკიც გქონია. როგორც ვეჯი, რა იყო ბიჭო, გვატყუებ? არა, რას გატყუებ? კრიპტოს ვყიდულობ. შენ დებილი არ ხარ? აუ, მაცადე მუშაობ რა. დებილი ხარ შენ? ზაკაზე ჭკვიანი მინიმუმ არის. და შენზეც, ბიჭო. ე. ისე სადაგდიე ზაკა, ამდენი ხანი, აი რა ვერ გამოიპრანჭა ბიჭო, აი რამდენი ხანი იცვამს ხოლმე, მე ნაშასავითაა აი. რატო, რას მაპირებს? აქ როგორი რეკლამა უნდა ყოფილიყო, იცი? აი, ხო იწყებს, აი ეხა ჩავრიცხავ და უცებ ტელეფონს კამერისკენ ატრიალებს და ხსნის როგორ უნდა ჩარიცხეს და მერე უბრუნდება როლს რა. დღეს უნდა გავნაშოთ ბიჭო, არ გახსოვს? რა უნდა გავნაშოთ? დებილი ხარ მართლა ბიჭო. რატო? რა რატო, რა დღეში ვარ, ვერ ხედავ ჩემი ძმა? არ მინდა ტო გარაში დავრჩე. ეხლა ეწევი. არ მინდა. ჩაიჯვი? ზუკა შემეშვი ეხა ტო. ეხა მე ბიჭო ხო არ მაგარი წიწილები გველოდებიან მეთქი, უწიწილესები. არ მინდა მეთქი ბიჭო. აუ, ვინ შენ არ შეგარიგოს ჩემ და თავად ის იყოს ჩესტით ძუკნა ბიჭო, იმენა ნაბოზარი. შენ რა უნდა შემარიგო? რატო ბიჭო? შენ მე ვინ გონი ვარ? გეტყვი ეხა ვის გონი. შენ ნახე რა სიურპრიზი მოგიწყო დღეს. დღეს უნდა შევარიგოთ ეს. ზაკარე კავს. ზაკარე კავს? მაიცა? რა შვები ძუძუ? სად ხარ აბა მოვდივართ. წამო მეთქი რო გეუბნები. შენ ხვალ გნახავ. წავედით. აუ არ შეგირიგები ვარ, აი იმენა უნდა მოგიტყნა რა. პრემიქსის რეკლამა. რამდენი რეკლამა, აი ყველა იუთუბერს, ყველა კრიეიტორს, ყველას უსურვებ ჩემ თავსაც პირველ რიგში, რომ ამდენი რეკლამა ქონდეს ვიდეოებში. გამარჯობა. გამარჯობა. პრემიქსში სწორად მოვედი, ხო? კი ბატონო, გისმენთ. რა ვიცი, სწორედ მოხვედი, დიდად წერია, რავი. გამარჯობა. კაროჩე, დღეს სერიალის რეაქცია კი არა, რეკლამების განხილვა გვაქვს მეგობრებო, აბა. რას ფიქრობთ პრემიქსზე? გამარჯობა. ზეთის გამოცვლა მინდა ჩემო ძმაო რა. ბატო! კი ბატონო. ხო. ზეთის შეცვლას მანქანა რო შეგვეცვალა. მე გივიკომფრია. ენეოსი გაქვს, ხო? კი ბატონო. ჩვენ ვართ შემომტანები. სიამოვნოა ძალიან კარგი დაგელოდებით მაშინ რა. და ინსტაგრამი და აქ? წამო, წამო, უკაცრავად, წამო, წამო. მოგი, ვერ ლაპარაკ. რა ლაპარაკები, წამო, წამო. ზუკა რას აკეთებ ბიჭო, წამოდი რა. წამო, წამო, ხო. კი ესენი მე ეს ზეთებია, კარგი ზეთებია, გამო რა. კარგი ზეთებია. მადლობთ. დროებით. ახვამდის. სად წახვედით ბიჭო? ბიჭო, ის ფული არ დაირიცხა? არ დაირიცხა, მაგრამ ბიჭო, გვიშველებ აბა შენ რამე? რაზე რა პონტში? რა რაზე ბიჭო, იმ ბარიგების თუ რაღაცა თემაზე ხო? აი ხაჩო მართლა მომგვარებელია, მოაგვარებს მაგ თემას? ბიჭო, რავი, დავალაგებო რა და ბოლო განაბიხდება ძმაო. კვერები რამის წამაძრეს, შენ ხო არ ღადაობ ბიჭო? დაალაგებს რა. ხაჯო მგელია შენ ჩემო. რა გაცი? მართლა იგვარებს ბიჭო. ყველაფერი რო შენ გააფუჭე ვერ ხვდები ტო. რა გავაფუჭე? ეს რა ნაგნია ბიჭო? რა გააფუჭე? კაცმა ნაკაწრი არ ქონდესო ბიჭებს ურტყავდი სახეში ტო. მაიცა რა. რა მაიცა, აბე კაი იყო ეხა ეს? დიდექით აბა იმისა ვიცი. ბიჭო, მომისმინე ერთ წამი, შენ თუ სმას არ მოუკელე, ხო ხედავ გაგიჟებული ხარ შეჩემ. ჩვენში მე გაგიჟებული დადიხარ, ე? რა იყო ბიჭო? ვაფშე გამოვიდა სვიაზე ის მე ჭუჭუ. ვინ? ის გურამა თუ ვიღაცა. აი ეხა არ გადამრიოთ გურამა ვიღაა ბიჭო. ის გურამა ის ელენეს იობარი, ჰა? შეუსწელო შენ. მოდი ეს უნდა დავაფულაფო თავიდან უნდა ვნახო. ძალიან უცებ მოხდა ყველაფერი. ყველა დეტალს უნდა დავაკვირდე. ბიჭო, ის ფული არ დაირიცხა? არ დაირიცხა, მაგრამ ბიჭო, გვიშველებ აბა შენ რამე? რაზე რა პონტში? რა რაზე ბიჭო, იმ ბარიგების თუ რაღაცა თემაზე ხო? აი ხაჩო მართლა მომგვარებელია, მოაგვარებს მაგ თემას? ბიჭო, რავი, დავალაგებო რა და ბოლო განაბიხდება ძმაო. ყვერები რამის წამაძრეს, შენ ხო არ ღადაობ ბიჭო? დაალაგებს რა. ხაჯო მგელია შენ. რა გაცი? მართლა იგვარებს ბიჭო. ყველაფერი ნუ შენ გააფუჭე ვერ ხვდე ბიტო. რა გავაფუჭე? ეს რა ნაგნია ბიჭო? რა გააფუჭე? კაცმა ნაკაწრი არ ქონდესო ბიჭებს ურტყავდი სახეში, თო? მაიცა რა. რა მაიცა, აბე კაი იყო ეხა ეს? დიდექით აბა იმისა ვიცი. ბიჭო, მომისმინე ერთ წამი, შენ თუ სმას არ მოუკელე, ხო ხედავ გაგიჟებული ხარ შეჩემ. ცეში მე გაგიჟებული დადიხარ ე? რა იყო ბიჭო? ვაფშე გამოვიდა სვიაზე ის ჭუჭუ. ვინ? ის გურამა თუ ვიღაცა. აი ეხა არ გადამრიოთ გურამა ვიღაა ბიჭო? ის გურამა ის ელენეს იობარი, ჰა? შენ რა გოჭო? გაგიგლიჭავ ბიჭო, შეუსწელო შენ, შეუსწელო შენ. მოდი, და შემეცი ბიჭო, საინე კაბიანის გამომიყავ ხელს! კაბიანის გამომიყავ ხელს! მოდი, კაბიანის გამო ბიჭო, ბიჭო, მეთქი, შეუსწელო! ბიჭო, კარგულად იცი რასაც ნიშნავს, შიგ ხო არა? აუ, ჯოინთი გადაგამი. ბიჭო, გაგიგლიჯავთ. გაგჭე, ფული დაირიცხა ბიჭო. რა ფული დაირიცხა? ფული დაირიცხა. რა ჯვირა. გაგჭირთ ბიჭო, ე! გიჟები ხართ რა ბოზიშვილი. ხალხია, ეხ სირცხე უზდელს განახებ ბიჭო მე შენ. იმიტომ რომ უზდელი ხარ შეჩემ. შენ მოგიტყნა. მე ვარ შეჩემ. იმიტომ რომ უზდელი ხარ. რა ესეუბნები კაცს ვერ ხვდები? ცოლია შეჩემ. ეგ მე ვიცი ბიჭო რა უთხარი არასწორ. რა უთხარი არასწორ. ბიჭო ხალხია მორჩა. ფული დაგვერიცხა წავედი რა. შენ აბოზარ. ვა, შენ მე დაგელაპარაკე. ამოდი! ჯოინთი გამიფუჭეთ ბიჭო, ჯოინთი ვაფშე აღარ მაქვს. ნახე. ჯოინთი აღარაა შენ. ყელაზე მკიდია შენი ჯოინთი. ეგა. აი გამზადდებოდე. აუ რა გჭირს შენ რა იყო ბიჭო? ძუძუ. აუ როგორ არ მინდოდა ამ მაყუთის ეხლა იმათ მიცემა. საღოლ ხაჩოს ძმაო, იმენა საღოლ. აბა რა ვქნათ? ბიჭო, ხაჩო საღოლ, მაგრამ ეს რა გოგო იყო ძმობას. აი რა გოგო, რა გაგისწორდება, რა ვქნათ თო? მიკისრე რამე, რა ვიცი, რაც გინდა ის ვქნათ თო. მიგონი ვარ, შეჩემა, მაგას გეუბნები, ხო და რა ვიკისრო მეთქი, რა გაგვისწორდება, რა ვქნათ, ე? ბიჭო, რა გაგისწორდება? ე? აუ რა დღეშია, ბიჭო. სანამ რამეს იკისრებ და მოგჯდებით და რაღაცა, ხო არ შევაგდოთ პატარა მაყუთი კრისტალზე და? მალე აქ ვარ შეჩემა. წამა შევაგდოთ, ეს. მოვალთ მალე. და ეხა წააგებენ ყველაფერს ისე, როგორც ყოველთვის. მალე ქენით ეხა, ე? მოვალ. იზვინი რა შეჩემა, რა ცუდად გამომივიდა, რა, რას იბუტე? ის იმეორებს ეხა. აა თუ არა, მე მეგონა იმეორებდა რომ ეთქვა. ბაზარი არა. გადაიხადა, ამჯერად სპონსორები არიან, so I don't think so. მოიცი ვატული, კი მენა ჩემი ძმა ხარ. იასნია რატომ? პროსტა აი უზრდე აუ, აი ეხა, აუ, ეხა მაგარს იჩხუბებენ, ეხა უზრდელი არ უნდა გეთქვაო ჩემთვისო. ანუ შუტკაში არ გაზდის უზრდელი. მეორეჯერ აღარ მითხრა, თორე ვიმოქმედებ შენ ძმობას პიცავ რა. აღარ იუზრდელო და აღარ დაგიძახებ შეჩემ. აა, ეხლა ბიჭო. რა ბიჭო რა. რა ბიჭო, ვაფშე ვის ვესაუბრები, ბიჭო, ერთი შენ თვითონ იცი ვინ ხარ? კარგად იცი ბიჭო, ვისაც ესაუბრები ბრადიაგა ვარ ღამისუბნელი, არ იცი? ბრადიაგა არა, კლე, ბიჭო, რა ის ბრადიაგა ხარ, კურიერი კაცი ხარ, ხან კურიერი იყავ, ხან მო რა იცი შენ რა იცი ბიჭო, ხერხემალს ბიჭო, ვალაპარაკები ვაკეთებ, ამას უნდა გააჯიმებინო, აბა ვერ ნახე ეხე კესანეზე რო თქოს ვიღაცა შეჩემა იქ წარმოიდგინე იობარი ყავსო რას იზავ ტო? კესანეზე რო თქვა? ხო. ესეთია ეს ჩემი უბანი. სამი ფერი უყვარს სამი. შავი და ცოტა მშვიდი, ცოტა შარიანი. ისეთია ეს ჩემი უბანი. ბატონო, ძაძო. მიდი ეხა მიდი. მიდი მათ, მიდი ჩემო, მიდი. შენ უნდა მივიდე? შენ უნდა მიხვიდე, აბა, მე უნდა მივიდეს, მიდი რა. ძუძუ. არ დაიფრჩო შენ. წამოვიბაზროთ ორი წამი. წამო ბიჭო, ორი წამი, არ მინდა ამასთან ეხლა. მე ჩაწირე ხელი და მითხარი, თო? მოწევ? ჰა, მოწევ? თქვი მეთქი, რა გინდა ბიჭო? აუ ბიჭო, ეხა შენც ხო კარგად იცი, რომ კესანი არის ჩემთვის დასავლით და რძალია ბავშვობიდან ბოლო-ბოლო ეხა აი მაგის ახსნა ჭირდება, რა გინდა ეხა? კი, კაი, ცუდად გამომივიდა, ეგ გინდა რომ მოისმინო? კაი, მოისმინე. ცუდად გამომივიდა. ვსო, ეგაა ეხა რო გეკითხები მოწევ? მაგაზე უნდა მიპასუხო, კი, იასნია მოწევ, ხო და გეკითხები მოწევ? პროსტა შემეშვი რა ძმო, რა უნდა ვიცი. კაი, რა გჭირს მართლა შეჩემა ტო? აი ვინ შენ არ მოგხოტოს ერთი წამი. ეხა შენ დილით ხო გახსოვს რა საქმე სიურპრიზი მაქვს თქო. ეხა ნახე დღევანდელ ღამეს ერქმევა დიდი შერიგების ღამე. ეხა ნახე როგორ შეგარიგო. ვინ შენ არ შეგარიგოს ერთი წუთი. არა, ბიჭო, რამე უღრესი ყლეობა არ გამიკეთო, გეხვეწები ხო? მაცადე ბიჭო, რო გეუბნები შეგარიგებ თქო, შეგარიგებ, დაურეკავ ერთი წამი. დამღუპავს ბოზის შვილი ვიყო. ბიჭო, ძმობას გაფიცებთ, უთხარით რამე შემეშვას რა. რა იყო? რა იყო, კესანეს უნდა შეგარიგოო შეჩემა ტო? რა გინდა შეჩემა? რეკავს ბიჭო. ვისთან რეკავს? კესანეს. მაცადე ბიჭო, მაგრამ ეგ ტყუილა არ გეტყოდა, ნაბოზარია. აუ ჩემო. ხო, რა გინდა რა, ოჯახი თუ უნდა დაგიბრუნოს შეჩემა. ბიჭო. მამით ამან მართლა რო შემარიგოს, ვაფშე გავგიჟდები, ტო. არ გახსოვს კესანი ბავშვობიდან გონებაჩლუნქს ეძახდა შეჩემა. ამას უჯერებს ეხა ტო? ხო, ეტყობა მოენატრე შეჩემა რა. ხო. ელენეს კი არ გავს. აუ, ეხა კიდე დააღებ. რო? მართალი ხარ. ეს უმართალია. ვაი რომ მართალი ხარ. ვსო, ეგა, მოიხოდე ძუძუ, წავედით. აჰა, რას გეუბნებოდი? თან მარტო კი არა, ოთხივე წავედით ისეთ ადგილას მიმყავხართ, ნახა ვიქ გველოდება. რას გეუბნებოდი, ვინც არ შეგარიგოს თქო ბიჭო. ჰა, რა გველო, სად გველო? მაინც ჯოინტს ავიღებ და ჩამოვალ და წავედით ეგრევე. ოთხივე მივდივართ. მიდი მალექენი. აბა რა გეგონა ბიჭო? არა ბიჭო და ეხა მაგის ლე ვარ. მოატყუა უეჭველი და ნაშემში მიყავს. აი ისა. ნაბოზარი ეს, თო. წამო, წამო. მანქანას სად გიყენებ? მე რა ვიცი ჩეჩემა, თქვენ უნდა იცოდეთ. წამო აქეთ აყენე. მანქანასთან ვართ, ე? სად არის რო? უკვე ძალიან ნერვიულობ, ტო, თავს რამე არ აუტეხოს, გოგო. სერიოზულად გეუბნები ეხა. ადამიანს ბოდიშის მოხდა უნდა, რა მოხდა, აი, მართლა მაგრად უნდა, აი. ვის არიგებს? ანუ ვის არიგებს? ვის არიგებს? ზაქას სახე. მაგრად უნდა და რა ქნას, აი, მაგრად უნდა. აი ეს უკვე ხო იცი, შენი ხათი თუ არა? ვიცი რა, მაგიტომ მიყვარხარ გოგო, პროსტა ეხა გივი რო იცოდ, მე ეგეთი გივი არ მინახავს და არც ეგეთი დაქალები მინახავს, მე ზუკა მქვია გოგოებო. ზუკა. ზუკა. ერთი წამი. მართლა მაგრა განიცდის იფიქრე ამას. ეხა მოვა და ბოდიშს მოგეხმეს, აი. ნახოთ ერთი როგორ მოიქცევა. მაცადე რო გეუბნები. ეხავე მოვალ გოგოებო, ეხავე. ხო გითხარი, დამელოდეთ მეთქი ბიჭო რა. საღო გველი ხარ. რა ბაჟი რა გონია? პროსტა ბოდიში მოუხადე და შენია მე. ეს ვინ არის? რა ვინ არის? მოდი აქ, ეს ვინაა? ტატა ვერ ხედავ? ტატა რატოა? მეც მაგას გეკითხები ბიჭო. აბა ვის ელოდებოდი? გაიყვანე თორე მეორეჯერ გავლახავ ეხლა. ისა ერთი. აი შენ კიდე რა გჭირს შეჩემა, ელოდებოდა რომ კესანეთს შეარიგებდი და შენ კიდე გონებასუსტი ხარ მართლა? თუ რა ხარ? კესანე შეჭემა გამარჯვებას აღარ მეუბნება. შენ გარა აქ ეხა ამას? ბიჭო, წადი ეხლავე, ბოდიში მოვხადე. ხო მითხარი ამ სადაც ამერია ყველაფერი გაიგო. ხო და დაგილაგე, იცი რამდენი მეხვეწე. შეხედე თან ზმის მოვაყვანებო ბიჭო და ქალები. რა ბოდიში მოუხადე? შეაჯვი ბოდიში მოუხადე. კესანი ამის გამო დამშორდა ბიჭო, ნორმალური ხარ შენ. ალექს, შენ რო გინდოდა ყუმბარის შემოკლება, მაგას მიუსწარი? ჩემ ყლეს მიუსწარი ყუმბარის შემოკლებას კი არა, მე ღადავები? გავათენე იმ დღეს და ვერაფერი ვერ გავაკეთე. დილით ადრე უნდა მივიდე, რომ პადიომნიკი თავისუფალი დამხვდეს, მანქანა რო ავწიო, ყუმბარა მოუხსნა, წავიღო ხელოსანთან, ტოკართან, გადავჭრა 12 მილიმეტრით შეამოკლოს, მერე მოვიტანო, შემოვადუღო სვარკით და ავაწყო ისევ მანქანა. და მერე გავტესტო კარგად დადის თუ არ დადის. აა მეთქი რა ხდება აქ? კისაზე გადაგასწრეს, რა იქ, by the way. შენთან მერე რაღაცა პაწა სალაპარაკო მაქვს. Just ისე დამავიწყდა, კი არა, დამავიწყდა კი არა და ვერ მოვასწარი რომ მომეწერა. Just რო იცოდე მაინც რა. ზ გოთ. რა ვიცი, შენ არ გაიჩიტე, ძმა, რამდენი 4 საათ ნახევარია სტრიმი მიდის. აქ ბიჭობა ვართ შეკრებილი ტო. შენ არ გამოჩდი. ამერია ყველაფერი გაიგო. ხო და დაგილაგე, იცი რამდენი მეხვეწე. შეხედე თან ზმის მოვაყვანებო ბიჭო და ქალები. რა ბოდიში მოუხადე? შეაჯვი ბოდიში მოუხადე. კესანი ამის გამო დამშორდა ბიჭო, ნორმალური ხარ შენ საერთოდ? მერე რა? რა მერე რა? მომისმენ, ეხა შემოდი, ეხა შენ და აი ვინც შენ კესანეს არ შეგარიგოს ჩემ და თავად იმ ზუკას დედა შემეცი. მეტი რა გითხრას? შენ ბიჭო კესანეს მე როგორ უნდა შემარიგო შენ ჩემო? სანატო მე ვიცი როგორ შეგარიგო. აგერ წამოდი ბიჭო. აი ბიჭო. ხო მოგივი? მოდი მომივიდა, ჩემ ზუსტად გამომიყურები. ავედი. ჩემი ძმა გამარჯობა. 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 გივი, აი, კი იცნობ შენ. საკა. კი. ტატა. ნელ-ნელა ყველას გაიცი. ერთ წუთი შეიძლება? ტატა, ერთი წუთი შეიძლებაო? ტატა. ერთი წუთი შეიძლება? როგორ ხარ ტატა? ე აგ მშვენივრად. აი რა გსჭირს, ტო? მომისმინე, მე მარტო ზუკას გამო ვარ ეხლა აქ და გისმენ ხო? კაროჩე, ვიღაცამ აი არასწორად გადმოგცა რაღაცა რა და შენც დაიჯერე რა, არავინ ნაშად მსგავსი არ მყავს რა ტატა რა. ცოლშვილიც რო ყავს, ეგეც არ უნდა გეთქვა? ყოფილი ეხა იტყვის. არ გითხარი? აუ რა უნამუსო ხარ. ღადაო, აი გეკითხა და გეტყოდი ტო. აი მე წავედი ეხლა აქ. არა, ერთი წამი სად წახვედი ტატა? ცოლი ვაფშე დამშოვდა. აი ხა დავიჯერე. ე, ოთხივე შვილს ფიცავარ, გოგო. დამშვიდდი, ჩემ თავს გაფიცებ. არა, არ არსებობს. არ არსებობს ეხლა რასაც შეესწრება ჩემი თვალები ამ ჩემს დელის 165 ჰერციან IPS 1 მილიწამიან მონიტორზე. არა მაგარი დედისწყლული რეკლამა გაუკეთე ძმა, ჩემ აი ეგეთი რეკლამები უნდა გააკეთონ და ესენი არ აკეთებენ ეგრე. რაღაცა ვითომ. აი out of context როლიდან რო გამოდიხარ და რაღაცას რო იძახი სარეკლამოს, ეგეთი რეკლამა. ხო და კაროჩე იმავე ბარში არის ეხა კესანე, განიცდის ამ ამბავს და უცებ დაინახავს ამათ და ეს ისევ ამ ლილიან კი არა და თათასთან ერთად არის. ვაიმე. ეგ იქნება ეხა პროსტა პიზდეც. ის რა გიყო? ამდენი წელი. ოთხი შვილი, როგორ შეეძლო რომ ისე მომქცეოდა ეგ არა კაცი ეგ. მესმის პატარაო, მესმის. მესმის პატარა. არა ნახე ახლა მაგას რა უქრა, გეხვეწები გადავიღოთ კიდე ერთი რა. გაიპრანჭა. და ძალიან გაიყიმა. მან ნახე კარგად ვარ? ძალიან გაგიჟდება. ხო და მის უმეტეს ნამყოფი არ ყოფილხარ. ლეზე არ კიდია. რა შენ კაროჩე. ხო და ხო თვითონ არ ვარ ნამყოფიო ღამისობაში, ხო და შევიაროთ, რაში ბიჭო, შიქ ხო არ ბოდიში რა. ძუძუ, რა ზემოთ ბიჭო. ძუძუს რატო ეძახის ყველა? ხო და ხო იცი ამის იმის რო. კი ვიცი. ხო და რაც გამომყევი რა ეხლა რომ რაში ბიჭო შენ ბოდიში რა. მოდი ჩემთან, მოდი. ეს ჩემი გოგოა, ბიჭო, ჩემი გოგოა. ეს შენი იქით გიზი. მარცხნივ. ნიკა ქვია. ნიკა ქვია. ნიკოლოზ დაოძახებს. მოგახსოვს ამის სიმთვრალე. კი, მახსოვს. ხო და მომისმინე. ტიკა. არა, შენ? რო გამო. უკაცრად. არა, კნატა, რას აკეთებ? შენ მართლა უზრდელო, შენ? რა? ბიჭო! რა გინდა ეძინოს კაცს თო? აჰა, აჰა. რა, იმენა ამის სიმღერებს ვასმენინებდი ყველას რა კამერაში. კი არა და კანადაში რა. და მაგ დროს ვინ უწერდა ტექსტებს? აუ, დაიწყეს ამან გზა კარაპონტი რატომ ბანკი დაიცალა და დუხზე მოვიდა ხალხი. სესხი არ აიღოთ გთხოვთ. მაგ დროს ზაკატო. მე ვის რას უწერდი შენ შიქ ხო არა გაქვს, ე? აუ, ისევ დაიწყეს. ყველას რა კამერაში. კი არა და Alex, you made it. Shut the fuck up. კანადაში რა. და მაგ დროს ვინ უწერდა ტექსტებს? მაგ დროს ზაკატო. მე ვის რას უწერდი შენ შიქ ხო არა გაქვს, ე? ბოდიში რა შენ. ლიკა, გავიდეთ ხო? გავიდეთ გოგოებო, გავიდეთ. სად გადი? მოვალ მე ცოტა. მოხვალ ხო? ხო მოხვალ ხო. ვაფშე წავიდნენ. ელოდები ისე. შენ ხო არ შემოხვალ? მე გა. ის რო გაყვა. ბიჭო, არ რას გეუბნებოდა? რა მატო? წამო ბიჭო რამე შარს არ დაიწყეს. მატო? გავანეიტრალებ რა ხდება? ვა. მიხა ეს ნახავს სურათს და გაიქცევა კესანესთან. იმედი მაქვს. ამას უყურე ტო. აუ შენი ეხა ელენე არ ეგონოს ამას და არ ჩაზარსოს. შენ ჩამოხვიდი? უკაცრავად? გურამი. როდის დაუბრუნდი სამშობლოს, ა? ასე უნდა დაკარგვა? ვინ გურამი? რა გურამი? გეშლებათ რაღაც ახალგაზრდა. ღელი გაწიე, ბიჭო. ხო იცი რა აუ, ამას იქ ბელაი აქვს ძმა. შენ გურამი. კაი ბიჭებო, ცივილურად გთხოვთ. ბიჭო, მანამდე ვაპრედიქტებდი. მანამდე იმენა ვაპრედიქტებდი, იმიტომ რომ ცოტა ისეთი იყო და ეხა აშკარად რაღაც ან სცენარისტი შეეცვალათ, ან ჩემ რეაქტებს უყურეს და მიხვდნენ, რომ ცოტა პლოტ ტვისტები უნდა დაიწყონ. ბიჭო. ხო იცი რა კეთილ? მე ეგ მევასება, როცა unpredictable არის სერიალი რა. შენ გურამი არა ხარ? ვინ გურამი? ბიჭო. შენი ნაშა მომე რა. რას ქვია მომე შეჭება, ჩემთვის არ მოუციე ჯერ და ჯერ როგორ მოგცე? გაგიცვი. გაგიცვი. რას გამიცვი? ნაშას. როგორ გამიცვი? აი შენ იქ დამსვი და დალშე მე ვიზავ რა. აუ დაჯე შენი კარგი აუ დავიღალე აი ამით დავიღალე მართლა რა. იყავი რა ჩემი გურამი რა იყავი რა ცოტა ხანი ჩემი გურამი. ცოტა ხანი იყავი ჩემი გურამი რა იყავი ჩემი გურამი. მე ვარ რა ჩემ. რა გურამი ბიჭო რა გჭირს შენ ტო? აუ გამშვიდი ცოტა ე. შენ რატო არ იღლები აი ამეებით ბიჭო? აროჩე ეს ერთხელ შეირგე ტო. ბოლო-ბოლო გოგოებთან ერთად ვართ, შეირგე ტო. მოიხოდე ხა რა ხდება ბიჭო? რა მოხდება? შეხედე შენ. რას იზამდა? რას გავხ? წავიდით რა აქედან რა. რას გვინდა წავედით? აქედან რო გეუბნები ბატო წავედით, იმენა წავედით ეხლა. ხო და რა ხდება, რატო ვერ გავიგე? გზაში გადამიხურდავე აბა ძმაო ლარში შენ თქვი და დალშე მე დავჯდები სადაც საჭიროა იქ. აუ ამათმა სერიოზული რაზბორკა დაიწყეს. თქვენ გადაახურდავეთ, მე მათემატიკაში ცუდი ვარ. ერთად ვართ, შეირგეთ, მოიხოდე ეხლა რა ხდება ბიჭო? რა მოხდება? შეხედე. რაღაცა მომესმა. შეირგეთ, მოიხოდე ეხლა რა ხდება ბიჭო? რა მოხდება? შეხედე რას იზამდა? რას გავხ? წავედით რა აქედან რა. რას გვინდა წავედით? აქედან? რო გეუბნები ბატო წავედით, იმენა წავედით ეხლა. ხო და რა ხდება, რატო ვერ გავიგე? გზაში აგიხსნით კესანეს ბაზარია და წამოიყვანე ეს, წამოიღე რა, წამოგ ხო რა, წამო გარეთ გაკოცე. მაგიტო არ მომყავს ცოლი ბიჭო, რა გჭირს? წამოდი. ბიჭო ხო, მაგრამ ბიჭმა კესანეს თემაო და იქნება რა ჭირდება, რა ხდება იქ? მე კესანეს თემა თუ არის არ უნდა მითხრა, რა არა შეჩემა, იქნება მშვიდობა არ აქვს. რა მითხრა შეჩემა, დადი ესე მე. აუ წადი შეჩემა, როგორ არ ძალიან ძმაო თუ ვინ ერთი წუთი რა, ნარგიზადეი და რაღაცა ისეთი თემა. რას ჩალიჩობენ ძმა, მეათე კლასში არიან? ხო, კარგადაა, ნარგიზადეი და. კარგად, შვილო, რომელი ხარ? მე ზაკა ვარ, კერვალიშვილი. ზუკა ვარ, ტო. ხალხი მოიცა. სახლი იმდენია შენ რა სახლი იმდენია შენ რა გავყიდო ის თქვი ჩემს. კაი, არ გინდათ გეხვეწებით. Don't make me feel bad. დალშე რაც გინდათ ისქენით. Just don't make me feel bad. All right? ენა კარგად, შვილო, რომელი? როგორაა? ტიტო ხო კარგადაა, ნარგიზადეი და. კარგად, შვილო, რომელი ხარ? მე ზაკა ვარ, კერვალიშვილი. ზუკა ვარ, ტო. გენაცვალე. რაო რა უნდა? შენ რა დღეში არიან? პატარა ჯანდაბა უნდა, ჰა? ო, ეხა გული რო გქონდეს დანთებული. არა, ელენე, ეგეთი ქაჯიც არაა. ვიღაცეებისგან განსხვავებით. აბა რა უნდა? გადავიხედო? ხო, რავი. ისე მცვრალი ხო არ? მიდი ბიჭო, დაუძ. არ იხედება შენ. კესანე! კესა! აუ, ყვირის გადაიხედე რა, თორე გააღვიძა მთელი სამეზობლო. კესანე! თუ რა დავაშავე რა მართლა რა. წამოდი. გამოიხედე, ტო! მიყვარხარ, უთხარი რას დაყალებ. აქედან უთხრა შეჩემ. იასნია ბიჭო, უთხარი. მიყვარხარ გოგო! მაგრად მიყვარხარ რო რა გჭირს ავადმყოფ დებილი. მაგრა მიყვარხარ, კესა! გამოიხედე, ტო! უფრო საკაიფოდ უთხარი, რა გჭირს ბიჭო? მიყვარხარ, კესა! უფრო საკაიფოდ. შემირიგდი რა! უეჭველი შეგირიგდება ჩემი დედა. უეჭველი. ვაიმე ელენე, როგორ მარცხვენს ამას შეხედე. რა გინდა, მშვენიერი გულია. ეს ბავშვზე პატარა ჭკუა გამდეგენე რაც ამას. კაი, საყვარელია რა ქნა. შენ ნუ ხარ გველი, წავედი მე იქით ოთახში, ამ საცოდაობას ვერ ვუყიდე. ცეცხლი აუ, არ არსებობს, ცეცხლი წაეკიდა. ვაიმე კესა! რა? ცეცხლი წაიკიდა! ის კი არ ქარი ჩემი. ნატა! ნატა! მატული! ვერ მიცანი ბიჭო? ეხა ამას ცემენ. რომელი ხარ ბიჭო, ჰა? აკაკი! წამოდი ერთი და ახე რა კაი ადგილას წაგიყვან. მე ვიცი ბიჭო, არ შემეხო ბიჭო, გაიწირე. წამოდი. ჩონჩხი ბიჭო მანქანას თავი არ დამაბრეკე. სტოლი ჩაიდე ბიჭო, მისე. ეს რამდენს ლაპარაკობს, ეს დროზე ჩასვით ბიჭო. ე რა მაგარი მანქანით ხარ? სიმ დამსვი რა, ჩაჯაქი დროზე გეუბნები. რა, დავჯდე ჩემი. გესვრი ბოზიშვილი ვიყო. ჩაეგდე. ეს აგერ თუ არ მესვი. დავაი წავიდა, წავიდა. ეხა ნახე რა კაი ადგილას წაგიყვან. დავჯდე აბა ეს სად მივდივართ რა? სად მიდიხარ? ნახე რა კაი ადგილას მიდიხარ. რა უნიჭოთ იტაცებენო? ხო, პიდარასტებაზე რო შეიწერა ეგა. დავაი, ჩაწია. ნახე ეხა რა კაი ადგილას წავიდეთ ვატული. დავაი. ვიძე შენი მოვიდა ბიჭო. ეს დეიზის რაღაცას შენობის ინტერიერი რატო არის აქ ლოლ? რა გიქნიათ ბიჭო ეს? რატოძია რამე? ეს საიდან მახსოვს ერთი წამი, ეს რაღაც სადღაც იყო მე მგონი ქურდების დვიჟენიაში იყო თუ სად იყო? მე ჩემ ურადწყყოფაზე გადმოვიდა. კაი. დავით, სვეტში მანქანაშიც არ ჯირდებოდა. კაი. ტაკში რო ჩაუჯდა დაჭრილი პირველი სეზონის ბოლო. აა ვაიმე, ვიცანი ვიზუალურად, მაგრამ ვერ ვიცანი პერსონაჟი. გამოიხედე ბიჭო აქეთ. და ეხა აუ ღადაო. არ იხედება. მოფხიზდი ბიჭო, გამოიხედე რა. აქეთ გამოიხედე, აქეთ. ახედე. რა ხდება ბოზიშვილი ვიყო? არ იცი. კაროჩი, კაი სერია იყო, დასასრული, ნუ აი არაფრით არ მოველოდი. ეს ამ სეზონის ერთ-ერთი საუკეთესო სერია არის, მაგრამ წინა სერია ბევრად ჯობდა. წინა სერია, აი მთელი ბიუჯეტი სერიალის წინა სერიაში წავიდა აშკარად. ძალიან მაგარი იყო. This shit was fucking insane, bro. მართლა მაგარი იყო წინა სერია. ესეც კაია, ეს არ არის ცუდი. I like it. და მე მგონი ბოლო სერია არ იქნება მერვე ამ სეზონის. პირველი სეზონი თუ პირველ სეზონში თუ 8 სერია იყო, მეორე სეზონში არ არის აუცილებელი რომ 8 იყოს, შეიძლება მეტი იყოს. 8 იქნება თქვე ეს? მაშინ არ ვიცი. ეს არ უნდა გააჩერონ ეგ სერიალი, იმიტომ რომ ძალიან დიდ ფინანსებს მოუტანს და ზოგადად რავი. მოკლედ, კაი იყო. I liked it..